კარის ხმა ხომ გესმით? მასთან ერთად ფოთლების შრიალის, ჩიტების ჭიკჭიკის ხმა. მე მგონი, მაშინ როცა შემოდგომა არაფერი სჯობს ტყეში გასეირნებას. თანაც ეს ყველაფერი თბილისში ხდება, დიღმის ტყე პარკში. მაგრამ ეს არ არის ყველაფერი, რის სანახავადაც ჩვენ მოვედით. წინ დიდი თავგადასავალი გველოდება. წავედით. გასეირნებისას ბუნების ხმაურს თანდათან მუსიკისა და ადამიანების ხმა ემატებოდა. ასე აღმოჩნდით თბილისის პარკ ფესტივალზე, სადაც სხვადასხვა ასაკისა და ინტერესის უამრავი ადამიანი შეიკრიბა. ყოველი მათგანი ერთმა იდეამ გააერთიანა: პარკებსა და რეკრეაციულ ზონებში აქტიური დასვენების კულტურის პოპულარიზებამ. თუმცა აღმოსვლისთვის ყველას საკუთარი მიზეზი ჰქონდა. ხვარ დაიღალეთ? დიდი ხანია ცეკვათ? სამი წუთია. მოგწონს? და დასიეს ვანეს. და ამას რა ქვია, ვინ იცის? მე ვიცი. გოლფი. მე შეიძლება რომ ვცადო. მადლობა. ვინია? აია ბუნება სუფთა ჰაერია. ბავშვებიც არიან ძალიან ბევრი და თქვენი პატარა რამხელა ორი თვის მულტიფუნქციურ ფესტივალზე, სადაც სათავგადასავლო და გასართობი აქტივობები ყველასთვის იყო, სხვადასხვა საგამოფენო კუთხეც აღმოვაჩინეთ. აქ ნამდვილი ჰიპების კუთხეა მოწყობილი და ვაპირებ გავიგო ვინ არის დიასახლისი. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ ხართ დიასახლისი? კი, მომძანდით ყველას გაპატიჟებით. რა გაქვთ წარმოდგენილი? ჩემი ხალნაკეთი ნივთები, ტყავის აქსესუარები, სამაჯურები, ყელსაბამები და ყველაზე მნიშვნელოვანი არის აურა და ენერგია ადამიანების და მე მგონია რომ აქ ძალიან კარგი ადამიანები დადიან. მე მგონი ეს თქვენი ხალნაკეთი ნივთები მარტო სიზმრებს კი არ აფთხობენ სუც, არამედ ყველაფერს სუც, რაც თქვენ სირგვლივა. კი, ნამდვილად მასია. სადაური ტრადიცია. საერთოდ ეს, რა ვიცი, ძალიან ბევრი იყენებს, ინდიელებიც იყენებდნენ, სხვადასხვა ტომებიდან მოდის ერთადად ეს ტრადიცია. დღის მიწურულს, მაშინ როცა სპორტული თამაშებით დაღლილი სტუმრები სუფთა ჰაერზე ფერად ჰამაკებში მყუდროდ მოკალათდნენ, სცენაზე საავტორო მუსიკის შემსრულებელი არტისტები გამოჩნდნენ. კონცერტი ჯგუფმა Mechanical Rainbow-მ გახსნა და ასე დაიწყო ფესტივალის დასასრული. ფესტივალის ეს არის დასაწყისი, არ ყოფილი არა შუა დღეს და შესაბამისად დასალოს დასაწყისი მომწონს. ჩვენ ასე მე მომწონს. ჩვენ ძალიან მოგვეწონა ფესტივალი. მადლობა თბილისს. ეს მართლაც განსაკუთრებული დღე იყო.